გას თითქმის იმიტომ რომ ეს არის ისტორია. აჰა. სოფლიოში ყველაზე ძლიერი პიროვნებად, ყველაზე ცნობილ პიროვნებად ამერიკული ჟურნალი Forbes-მა გააკეთა გამოკითხვა ყველაზე ცნობადი და ყველაზე გავლენიანი პიროვნება დედამიწაზე. პირველ ადგილზე გავიდა იესო ქრისტე, მეორეზე სტალინი, ქართული სტალინი, ჩემი ქართული სტალინი. აჰა. მე ყოველთვის შევეცდები რომ სტალინის პოზიციები დავიცვა, გამომდინარე იქიდან რომ მე ვიყავი უკვე შეიძლება ითქვას მონაწილე და პატარა სარდალი, ის იყო დიდი სარდალი და მე მესმის მისი თვითოეული მაშინდელი განცდაც, მე იმხელა მონსტრთან ბრძოლა, რაც ნიშნავდა გასაგებია და იმ ფაშისტური ბრძოლამდე კიდე რა ბრძოლები გაიარა და რას უზამდნენ მას რომ მოერევოდნენ, ისიც ძალიან კარგად ვიცი, რამდენჯერ იყო ციხეში, რამდენჯერ გაიქცა, რამდენჯერ გადასახლებაში იყო, რამდენი უბედურება გაიარა ამ უნიჭიერესმა და გენიოსმა კაცმა და ის არის ქართველი და მეც ვარ ქართველი და ამიტომ მე ვაფასებ და მიხარია რომ ეს პირველი ყველაზე ძლიერი პოლიტიკოსი და ყველაზე ძლიერი მეომარი და გენერალი სიმუსი არის ქართველი. დღესდღეობით ახლა უყურებთ კიდევ სტალახაძე, რომელიც დედამიწის ზურგზე არის ყველაზე ძლიერი ქართველი. მაგასაც ცდილობენ რომ წაკბინონ ქართველების მტრებმა და რატომ არ უნდა ჩაუვარდეთ ტანკს ახლა მე სტალახაძის გულისთვის მაგალითად. აი ესაა სულ. თუ იცით რამდენი მილიონი ქართველი ყავს დახურ